BMG მორიგი ნარატივი სასარგებლო საკითხებზე განსხვავებული ლოკაციიდან კვლავ საინტერესო აქცენტებით ცხადია და ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად ვნახოთ გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი, ასევე სიურპრიზი, რომელიც გადაცემის მეორე ბლოკში გველოდება. ჯერჯერობით სიურპრიზად დავტოვებ და არ დავაანონსებ, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას ქალების ნარატივის სერიალში. განსხვავებული ლოკაციიდან აქტუალურ საკითხებზე და სიახლეებზე სასარგებლო რჩევებით ქალების ნარატივის 4 შაბათის გადაცემაში. ახალი ნათების კომფორტულ გარემოში ნესტა ნიჟარაძე, თბილისის ფოტოფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი და თანადამფუძნებელი გვესტუმრება. შვილი ინტერიერის დიზაინერი, მილანის დიზაინის პოლიტექნიკური სკოლის მაგისტრი, ამბის თხრობით გვიერთდება დღევანდელ გადაცემაში ძალიან საინტერესო აქცენტებით და გამოსადეგი რჩევებით. მე ვიტყოდი, ვიკა, უღრმესი მადლობა მონაწილეობისთვის გადაცემაში. ძალიან მახარებს, რომ პორტფელი უნდა შევქმნათ სწორედ ქალების ნარატივში თქვენი, ძალიან საინტერესო პროფესია გაქვთ არჩეული და არაჩვეულებრივ გარემოში ვართ იმისთვის, რომ ვისაუბროთ სწორედ ტენდენციებზე და იმ ღირსშესანიშნავ და საჭირო რჩევებზე, რომელიც ნებისმიერ ოჯახს ადგება დამეთანხმებით ცხადია. საქართველოში და უცხოეთში მიღებული გამოცდილების რეალიზებას ახდენს სწორედ საქართველოში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც მიღებულ გამოცდილებას და აგროვილ ცოდნას თქვენ საკუთარ სამშობლოში რეალიზებას უკეთებთ. ინტერიერის და დეკორის ძირითად პრინციპებზე მინდა ვისაუბროთ დღევანდელი გადმოსახედიდან. დღეს რა არის ტენდენციური მსოფლიოში და საქართველოში? უახლესი აქცენტები. გამარჯობა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ თქვენ გადაცემაში. ვუყურებთ თქვენ გადაცემას საკმაოდ ხშირად და ძალიან მომწონს ეს ჩემი აზრი მაქვს. დიდი მადლობა. ძალიან მიხარია, რომ არსებობს ეგეთი ტიპის გადაცემა. ეხლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას და ტენდენციებს რაც შეეხება, ხო? ტენდენციები ცოტა ისეთი ნათქვამია, მით უმეტეს ჩვენთან საქართველოში ძალიან ვიცით ხოლმე მოდას აყოლა, ხო? ანუ რაც მოდაშია, ვცდილობთ ხოლმე რომ იმას მივემხროთ. ზოგადად მსოფლიო მასშტაბით რა ტენდენციებიც არის, პირველ რიგში არის ის, რომ უნდა იყოს გემოვნებიანი ინტერიერი, მაღალი ხარისხის მასალები, რაც მთავარია, რომელიც ხელს უწყობს იმას, რომ გემოვნებიანი ინტერიერი შეიქმნას წინასწარ. გემოვნებიანი ინტერიერი გულისხმობს, ვერ გეტყვით, რომ ან მინიმალიზმს გულისხმობს, ან კლასიციზმს გულისხმობს. შეიძლება იყოს აბსოლუტურად სხვადასხვა სტილში განხორციელებული ესე თუ ის ინტერიერი, ან იყოს ბევრი დეტალი გამოყენებული, ან სულაც ძალიან ცოტა. თავარია, რომ ეს იყოს სწორედ დაბალანსებული და სწორედ იყოს მოყვანილი მასალა, ფერი, დიზაინერის ნამუშევარი, დამკვეთის მოთხოვნა, ეს ყველაფერი ერთმანეთში იყოს ძალიან კარგად დაბალანსებული. უფრო კონკრეტულად თუ გაინტერესებთ, ალბათ ხო? მივხვდი. ჩვენს მაყურებელს განსაკუთრებით აინტერესებს. კონკრეტულად, ნუ ტენდენციებში არის ხალისიანი ფერები, ოღონდ არა ჭყეტელა. ეს აუცილებლად გასათვალისწინებელი პირობაა. არა ჭყეტელა, კი ბატონო, იმიტომ რომ რაღაცა ზღვარს არ უნდა გადახვიდე. შეიძლება ერთი ძალიან მკაფიოდ გამოხატული ფერი რაღაცა დეტალზე იხმარო ძალიან მინიმალისტური ტიპის ინტერიერში და სერიოზული შედეგი და ვიზუალი მოქცეს და მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა ადგე და ააჭრელო მთელი ბინა და ეს არის. ინსპირაციაც იბადება, რა თქმა უნდა, სიახლის შეგრძნებისას ჩვენ ვართ ახლა არაჩვეულებრივ გარემოში იმისთვის, რომ ინსპირაცია დაგვებადოს ახალი ნათების მორიგ ახალ შოურუმში, რომელიც დათვალიერების საშუალება ჩვენ მოგვეცემა დღეს აუცილებლად შოთასთან ერთად. ჩემი მუდმივი თანაწამყვანია უკვე, როდესაც ახალი ნათების ტერიტორიაზე მოვიდივართ. შოთა არაჩვეულებრივად ახდენს ყველაფრის ახსნის ძალიან საინტერესო მიმართულებას ჩვენი მაყურებლამდე მიაქვს ძალიან კარგად. ვიკა, მე მინდა კითხოთ, რას ნიშნავს მილანის დიზაინის პოლიტექნიკური სკოლის
მაგისტრის წოდება. რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ეს წოდება და მაყურებლისთვის უფრო მნიშვნელოვნად საინტერესო რომ გახდეს ზოგადად დიზაინში რაში აქვს სწორედ ამ წოდებას და რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის და საამაყო საქართველოში, როდესაც ასეთი წოდების დიზაინერი ყავს. იცით რა, პირველ რიგში ჩემთვის არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ყველაფერს რო თავი დავანებოთ და ხო, ეს არის სკოლა პოლიტექნიკა დი დიზაინ, ასე ქვია იმ სასწავლებელს, რომელიც დავამთავრე. როდის დაამთავრეთ ვიკა? დავამთავრე 2015-ში, წელიწადი და 4 თვე ვისწავლე იტალიაში, მილანში კერძოდ. ძალიან მძიმე შრომა. მოდით ესე ვიტყვი, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ძალიან ღირს ყველა ადამიანს ვურჩევ და საშუალება რომ მქონდეს აუცილებლად კიდევ ერთხელ გავივლიდი ამას ყველაფერს ჩემი წუწუნის და მიუხედავად, იმიტომ რომ რთული პერიოდი. რა თქმა უნდა, გადატვირთული აღარ ქვია მაგას, ძალიან გადატვირთული, მაგრამ მართლა სიამოვნებით გავივლიდი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ იქ ისეთი დონის ცოდნას იძლევიან, რაც დამიჯერეთ, რომ არ მინდა ისე გამომივიდეს, მაგრამ აქ სამწუხაროდ არ არის ამ ეტაპზე ამის საშუალება ჯერჯერობით. მაგრამ იმედი მაქვს, რომ რამოდენიმე წელიწადში აქაც ეს სფერო ამოიქაჩება მაგ კუთხით, იმიტომ რომ ეხლა უკვე იდგმება სერიოზული ნაბიჯები, რომ რაღაცა წინ წამოიწიოს ეს სწავლის პროცესები. ვიკასწრეთ ამაზე მინდა საუბარი, თქვენ გიწევთ არაერთ უნივერსიტეტში ლექციების წაკითხვა, პროფესიონალის აზრი მაინტერესებს სწორედ ამ მიმართულებით. დღეს დიზაინერის პროფესია საქართველოში რამდენ შეგვიძლია დავარქვათ დიზაინერის პროფესიას მომგებიანი პროფესია, ან მხოლოდ საქართველოსიანი პროფესია. ნამდვილად. კი, საკმაოდ მომგებიანი და პოპულარული, მით უმეტეს ეს ბოლო წლები ძალიან აქტიურად წამოიწია წინ ამ პროფესიამ. იცით რა შეასაქმე? გახდა მოთხოვნადი. ეხლა მე რასაც ვუყურებ მაგალითად, გაუში მიმყავს პროფესიული კურსები ინტერიერის დიზაინში. ორთვიანი კურსებია, მაგრამ გვინდა რომ გავზარდოთ სექტემბრიდან 3 თვიანი გავხადოთ, იმიტომ რომ გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ 2 თვე მაინც არ არის საკმარისი, ხო, რა თქმა უნდა. და ჩართულობაც მაღალია სტუდენტების. ჩართულობა არის ძალიან მაღალი, პლუსი არის ის, რომ შეიძლება გაიაროს ეს კურსი არა მარტო დამწყებმა და პროფესიონალმა დიზაინერმა, არამედ არაპროფესიონალმა დიზაინერმა. ანუ თქვენ რომ მოგინდათ და მოხვიდეთ, თავისუფლად შეგიძლიათ ისწავლოთ ზუსტად ის უნარჩვევები, რომლებიც საჭიროა იმისათვის, რომ კარგი დიზაინი გააკეთოს, სწორედ გააკეთო, იმიტომ რომ საქართველოში და არა მარტო საქართველოში ზოგადად არსებობს კატეგორია ადამიანებს, რომლებსაც აქვთ კარგი გემოვნება. გონიათ, რომ შეუძლიათ რაღაცეების კეთება და ამბიციები ძალიან მაღალი, მაგრამ არა გვაქვს შესაბამისი ცოდნა და უნარჩვევები. ამიტომ ტექნიკური თვალსაზრისით გულისხმობ, ამიტომ ერთია რომ მე მომწონს რაღაცა და ვთვლი რომ ამას გავაკეთებ და ხანდახან ამართლებს. ხო, მეორეა რამდენად კეთდება ეს, რამდენად გაკეთებადია და რამდენად სწორია ეს ჩემი მიდგომა, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გააკეთო შეიძლება ინტერიერი და იქ მერე უკვე რაღაც გარკვეულ ეტაპებზე სერიოზულ პრობლემებს დააწყდა, იმიტომ რომ იქ რაღაცა არ გამოდის ტექნიკური თვალსაზრისით მაგალითად. ინსპირაცია ამ არაჩვეულებრივ გარემოში, ახალინათების შოურუმში შეიძლება დამებადოს კიდეც, იმდენად ხშირად მიწევს გადაცემის საყვანა, იმდენად ხშირად არიან პრინციპში სიახლეებზე ორიენტირებული და სწორედ ამიტომ მიწევს აქედან გადაცემის საყვანა, შეიძლება მეც დამჭირდეს 3 თვიანი კურსები უკვე, 2 თვიანი როგორც აღნიშნეთ, არ არის საკმარისი, ასე რომ პირდაპირ თქვენ მოგმართავთ. ვიკა, თქვენი პროექტებზე მუშაობის არჩევანია უფრო პრიორიტეტი თუ არქიტექტურულ კომპანიაში? იდეა რომ მიმუშავე არქიტექტურულ კომპანიაში და ვთვლი რომ ყველა ადამიანმა რაღაცა პერიოდი ცხოვრებაში უნდა იმუშაოს ესეთ კომპანიაში. გამოცდილებაა და ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანია. მაგრამ მე ამ ეტაპზე ავირჩიე ფრილანსი, ანუ მე თვითონ ვარჩევი ამის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია კი ბატონო. ამ ეტაპზე ძალიან მომწონს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თან პრინციპში დროშიც ისე ვარ საკმაოდ ცოტა დრო მაქვს, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ვარ კიდე ამ პროექტებზე და რა ვიცი, ამ ეტაპზე ძალიან ისე ვარ. თავად როდის დაინტერესდით დიზაინით? პირველი ნაბიჯები მაინტერესებს თქვენს პროფესიაში? იცით რა, ძალიან დიდი ხნის წინ პრინციპში დიზაინი ყოველთვის ძალიან მაინტერესებდა, ოღონდ სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა სფეროთი, რეკლამა, ვიდეო, კინო, თეატრი, არქიტექტურა. იცით რა, კინოში გამოცდილება არ მაქვს და რეკლამაში, მაგრამ მე რაღაცა პატარა გამოცდილება თეატრის კუთხით, აი, ოღონდ ძალიან პატარა, ნუ არც კი ვთვლი იმას. გამოცდილება უნდა ჩავთვალოთ ყოველთვის გამოცდილება. კი ბატონო. ხო, რაღაც უფრო
ალბათ ჩაბარების დრო რო დამიდგა, მაშინ უფრო ჩამოვყალიბდი იმაში რა მინდოდა და ჩავაბარე სამხატვრო აკადემიაში არქიტექტურის ფაკულტეტზე. მე არქიტექტურა მაქვს დამთავრებული. და შეიძლება გიხილოთ ცოტა ხანში ამ მიმართულებაშიც? ნახოთ, არ ვიცი. მე მჩვევია ქალების ნარატივში დაგეგმარება და ანონსება სამომავლო ნაბიჯების შესაბამისად აუცილებლად მოვიკითხავ ხოლმე შემდეგ და სხვა შორის არ არის ჩემთვის გასაკვირი, მაგრამ ბევრისთვის გასაკვირად ასეც სრულდება ხოლმე, როდესაც დავაანონსებთ ქალების ნარატივში ჩვენ რომ მაყურებელმა ეს იცის. ნახოთ, არ ვიცი. ხო და შემდეგ უკვე რაღაც სხვადასხვა ადგილებში მიმუშავე, ოღონდ აბსოლუტურად ყველა იყო კავშირში დიზაინთან და არქიტექტურასთან და ინტერიერთან. და უბრალოდ მე ერთი პერიოდი ტელევიზიაშიც მუშაობდი სტუდიების დიზაინზე. მე უბრალოდ გადავწყვიტე, რომ ეს ინტერიერი უფრო სიღრმისეულად მინდოდა და პროფესიონალურად. მაშინ ვიკა მე აუცილებლად მოგიწევთ ახალი ნათებიდან შემდეგ უკვე ჩვენთან სტუდიაში, ტელევიზიაში, იმისთვის რომ ვნახოთ რა აკლია ჩვენ სტუდიას, რა შემოგვაქვს, თქვენს კომპეტენტურ აზრს აუცილებლად გავითვალისწინებ, შესაბამისად დავიტოვებ პირობას, რომ გვესტუმრებით ქალების ნარატივში სტუდიაში ცხადია. არის თუ არა დღეს კონკურენტული გარემო, ჯანსაღ კონკურენციას გულისხმობს საქართველოში დიზაინის კუთხით? კი, არის კონკურენტული, საკმაოდ კონკურენტული გარემოა და ზოგადად საქართველოშია ძალიან კონკურენტული გარემო ყველა სფეროში და არ ვიცი მე ის მიდგომა მაქვს მაინც იმ აზრზე ვრჩები რომ რაც უფრო მეტად კარგად გეცოდინება შენი სფერო და იქნები დასაბუთებულად პროფესიონალი, მართლა პროფესიონალი, ანუ აუცილებლად შეძლებ რომ შენი ნიშა აითვისოთ და გქონდეს ეს შენი ნიშა. სამომავლო პროექტების დაგვიანოსოთ ვიკა სანამ დაგეჭირებოდი. იცით რა სამომავლო პროექტები მაქვს რაღაცეები ეს რამოდენიმე არის ჩემთვის რისი გახმაურებაც ჯერჯერობით არ მინდა. ეხლა დავასრულებ აქტიურად ერთ-ერთ პროექტზე მუშაობა. მეორე გზაშია და ბევრი ლექცია თანაც სხვადასხვა უნივერსიტეტში იმისთვის რომ ბევრი პროფესიონალი იყოს ამ სფეროში. კიდე ძალიან მიხარია და მომწონს ეს როცა ვხედავ მოტივაციას და ინტერესს მათი მხრიდან. ჩემთვის ეს სერიოზული ის არის. ჩვენთვისაც ძალიან სერიოზული მოტივაცია თქვენი სტუმრობა ქალების ნარატივში. ახალ ნათებაში ნამდვილად გვებადება ინსპირაცია, როდესაც თქვენ გესაუბრებით თანაც პროფესიონალს და პროფესიონალურ აქცენტებს ვიზიარებთ მე და ჩვენი მაყურებელი, აუცილებლად მოგმართავთ კლავ კიდევ და პირობა მახსოვს კარგად რომ უკვე სტუდიაში უნდა გვესილოთ და თანაც გითხრათ თქვენი აზრი ჩვენი სტუდიის შესახებ, რადგან ტელევიზიაში გქონიათ გამოცდილება. ვიკა ბერიშვილი ინტერიერის დიზაინერი, მილანის დიზაინის, ესეც აუცილებლად უნდა გავუსვა ამას ხაზი, პოლიტექნიკური სკოლის მაგისტრი. ამბის თხრობით შემოგვიერთდა ქალების ნარატივში, უღმესი მადლობა მას. რა თქმა უნდა, საინტერესო ამბის თხრობისთვის და საინტერესო აქცენტებისთვის, რომელიც გასათვალისწინებელი იქნება. მორიგად, უკვე მეოთხე წელია კონფერენცია სახელწოდებით ქალის როლი ეკონომიკის ზრდასა და რეფორმების შემუშავებაში მიმდინარეობს, ჩვენ გქონდა ამაზე საუბარი. ცხადია, სტუდიის გარეთაც 4 დღიანი კონფერენცია, რომელიც 27-ში ჩაეშვა და 30 მარტს სრულდება. დეტალები უნდა ვნახოთ აუცილებლად მარიამ ადამიანის სიუჟეტში, რომელიც სულ რამდენიმე წამში გავა ეთერში. სოფლიო მასშტაბით ჩატარებული არაერთი კვლევის შედეგად არის დაზუსტებული, რომ ქალების მაღალი ჩართულობა როგორც პოლიტიკურ და აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ასევე ბიზნესში პირდაპირ უკავშირდება ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების მაღალ მაჩვენებლებს, რაც თითოეული ოჯახის კეთილდღეობაზე აისახება. ეს არ არის მხოლოდ გენდერული თანასწორობის საკითხი, ეს არის ეკონომიკურ კეთილდღეობაზე ორიენტირებული მოთხოვნა, რომ ქალბატონებს ხელი შეუწყოთ მაქსიმალურად გახდნენ წარმატებული მეწარმეები და სწორედ ამის ნათელი მაგალითების გამოსაკვეთად ჩატარდა რიგით მეოთხე წლიური კონფერენცია. სახელწოდებით ქალის როლი ეკონომიკის ზრდასა და რეფორმების შემუშავებაში, რომლის მიზანს ქალების როლის გაძლიერება წარმოადგენს ქვეყნის მართვაში, ბიზნესსა და სამოქალაქო საზოგადოებაში. ქალებისთვის განსაკუთრებულად რთულია ხოლმე შრომის ბაზარზე დაბრუნება, რადგანაც ცხოვრებისეული რუტინა, ვთქვათ, ის ოჯახთან დაკავშირებული პასუხისმგებლობები, შვილის გაზრდა და გაჩენა ხანდახან მას მოწყვეტს ამ საზოგადოებრივ ცხოვრებას და აქტიურ პროცესებს და ვფიქრობთ, რომ ის ახალი ინიციატივები და შესაძლებლობები, რომელიც კანონპროექტით არის განსაზღვრული, ხელს შეუწყობს მათი უნარჩვევების განვითარებასაც და ღირსეული ადგილის დამკვიდრებას შრომის ბაზარზე. რამდენად მარტივია ქალებისათვის შრომით ბაზარზე ბიზნესის დაწყება. ჩვენს კითხვა დავუსვით როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორს და როგორც გამოიკვეთა, მარტივი არ არის. თუმცა მიუხედავად ამისა, მზარდია თვით დასაქმების მიმართულება და შესაბამისად წლიდან წლამდე იზრდება მეწარმე ქალების რაოდენობაც. ასევე იზრდება თანაფარდობა შემოსავლებსა და ეკონომიკურ საქმიანობაში მონაწილეობის კუთხით, რაშიც უდიდეს წვლილს კერძო სექტორი ასრულებს. მათ შორის უნდა აღინიშნოს კონფერენციის პარტნიორი საქართველოს ბანკი, რომელიც ყოველ წელს აქტიურად ერთვება ქალთა გაძლიერების პროცესებში. საქართველოს ბანკმა გადაწყვიტა თავისი როლი შეეტანა ამ
მიმართულებით ხელი შეეწყო ქალი მეწარმეების განვითარებას და ხელი შეეწყო ბიზნესისთვის იდეიდან წარმატებამდე სრული ციკლის, ასე ვთქვათ, მხარდაჭერაში. ზუსტად ამიტომ საქართველოს ბანკი მონაწილეობს მსგავს ღონისძიებებში და აქტიურად არის ჩართული ქალი მეწარმეების პროგრამის მხარდაჭერაში. კონფერენცია საქართველოში უკვე მეოთხედ ტარდება და ამ ხნის განმავლობაში ქალი ბიზნესმენების აქტივობა საქართველოს ბაზარზე შესამჩნევად გაიზარდა. რაც შეეხება ოფიციალურ სტატისტიკას, ქალების დასაქმება საქართველოს შრომით ბაზარზე დაახლოებით 6%-ით არის გაზრდილი. ჩვენ შედეგებს ყოველ წელს ვნახულობთ, იმიტომ რომ ამ ფორუმზე გამოდის როგორც მეწარმე ქალების ნამუშევრები, ამავე დროს ხდება მათ შორის ახალი კონტაქტების დამყარებაც. მე როგორც ასოციაციის თავმჯდომარე ამაყივარ, იმიტომ რომ ამ ფორუმზე დღეს მონაწილეობას იღებს ჩვენი ასოციაციის წევრი ქალბატონები, რომელსაც წარმოდგენილი აქვს სხვადასხვა ნამუშევრები, ეს არის სამკაულები, თავსამკაული და ასე შემდეგ. ასეთი კონფერენციების სიხშირე და მეწარმე ქალთა ცნობადობის ამაღლება თავისთავად მეტ ინტერესს და მეტ საშუალებას აძლევს დამწყებ მეწარმეებს, რომ აქტიურად ჩაერთონ მეწარმეობის პროექტში. თუმცა მიუხედავად პოზიტიური შედეგებისა, ქალები როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში წამყვან გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე მაინც ნაკლებად არიან წარმოდგენილნი. ხოლო მათი წვდომის შესაძლებლობა ფინანსურ რესურსებზე შედარებით დაბალია. ამიტომ ყველა თანხმდება, რომ საჭიროა დამატებითი ღონისძიებები და ინსტრუმენტები, როგორც სახელმწიფოსგან, ასევე საერთაშორისო პარტნიორებისაგან, რომ შედარებით მარტივი გახდეს ქალებისათვის ეკონომიკურ ბაზარზე თავის დამკვიდრება. მადლობა მარიამ ადამიანს საინტერესო სიუჟეტისთვის. რა თქმა უნდა, კვლავ ქალების ნარატივის სერიალში ვართ, არაჩვეულებრივ გარემოში განსხვავებული ლოკაციიდან, ახალი ნათების ახალი შოურუმიდან, რომლის დათვალიერების საშუალება სულ ცოტა ხანში მოგვეცემა და არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად დავბრუნდი, საამაყო სტუმართან ერთად. ახლავე აგიხსნით რატომ. ნესტა ნიჟარაძე, თბილისის ფოტოფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი და თანადამფუძნებელი, კიდევ სხვა მრავალი რეგალიის მფლობელი, რომელსაც შევეცდებით, რომ დროში ჩავატიოთ, თუმცა აუცილებლად დავიტოვებ პირობას, რომ ჩვენი თანამშრომლობა ჩემი გადაცემის ფორმატში გაგრძელდება. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის და დროის დათმობისთვის. ძალიან დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. ეს ჩემი პირველი ვიზიტია და მეც თქვენთან ერთად იმედ გამოვთქვა, რომ კიდევ გვექნება საშუალება შევხვდეთ. აუცილებლად პირველი ვიზიტი აუცილებლად გახდება მრავალ ვიზიტიანი ქალების ნარატივის სერიალში. მე მინდა გუშინდელი დღე მოგილოცოთ 27 მარტი. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, საამაყო დღეა ჩვენთვისაც. არაჩვეულებრივი ორდენი ამშვენებს ნესტანის გუნკერტს. ხელოვნების კავალერის ორდენოსანის ნარატივი, ესეთი თამამი განცხადებით, განსაკუთრებით საინტერესოა ჩვენთვის და კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ გვიამაყება საფრანგეთის კულტურის სამინისტროს მიერ დაჯილდოებული ჩვენი თანამემამული და ვთხოვთ მას ჯილდოს მნიშვნელობის ახსნას აუცილებლად მაყურებლისთვის. ამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ჯილდო და თქვენთვის პირველ რიგში. ჩემთვის რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი პატივი იყო მისი მიღება. თავისთავადაც ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდოა. 1957 წელს შეიქმნა ეს ჯილდო საფრანგეთის კულტურის სამინისტროს მიერ და კერძოდ კი ძალიან ცნობილი კულტურის მინისტრის ანდრე მალროს მიერ და ჯილდო გადაეცემათ მათ, ვინც საფრანგეთში ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში კულტურის და ხელოვნების სფეროში მოღვაწეობს და მათ ვისი ნამოქმედარიც ის რაც გაკეთებული ყოფილა აღნიშნის ღირსი ხდება და ჯილდოს ღირსი ხდება ხოლმე ჩვენთვის ეს არის საამაყო სწორედ ეს არაჩვეულებრივი ჯილდო რომელიც ფერებში ძალიან კარგად ჩდება სხვათა შორის ნაფიქრია ხდება კარგად ნარატივს თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია მისი ზოგადი მნიშვნელობა კარგად მაქვს მე პირადად გააზრებული ჩვენს მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ თქვენ რა мотиваციას გაძლევთ ეს ჯილდო ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან კარგი კუთხით ვსვავთ შეკითხვას იმიტომ რომ გარდა იმისა რომ პატივია უაღრესად გულის ამაჩუყებელიც არის ბუნებრივია მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ პირადად მე ამ ჯილდოს მიღებას განვიხილავ როგორც მხარდაჭერის უაღრესად ელეგანტურ ჟესტს იმიტომ რომ ჩვენ ეს მხარდაჭერა ძალიან გვჭირდება მე ძალიან მჭირდება ეს მხარდაჭერა იმიტომ რომ მართალია ძალიან დიდი გზა უკვე გავიარეთ ძალიან ბევრი გავაკეთეთ მე ვლაპარაკობ მრავლობით რიცხვში იმიტომ რომ მე მარტო ვერაფერს ვერ გავაკეთებდი ჩვენ ვართ პატარა მაგრამ ძალიან შეკრული გუნდი ბუნებრივია და შეიძლება ითქვას რომ ეს ჯილდო რაღაცნაირ შეფასება იყო იმ 10 წლიანი მუშაობის რომელიც ჩვენ უკვე ჩავატარეთ მაგრამ ეს არის ერთი ეტაპის დასასრული და ახლა იწყება მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. აი ამ ახალი ეტაპისთვის ძალიან გვჭირდებოდა ჩვენ ესეთი მხარდაჭერა, ასეთიც და კიდე სხვა მრავალგვარი მხარდაჭერას დაგვჭირდება, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროექტები გვაქვს წამოწყებული. ჩვენ ამ პროექტებს აუცილებლად დაუთმობთ დროს და არა მხოლოდ ერთ გადაცემას. ბევრი პროექტის ფონზე, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს, ნამდვილად ბევრი საინტერესო პროექტის ფონზე, რაც გულისხმობს ფოტოფესტივალი. 2010 წლიდან დაწყებულია თუ არ ვწდები, დიახ 2010 წლიდან საინტერესო ღონისძიებების ციკლი. ნამდვილად წელს
სასველოდებით ვინ იღებს მონაწილეობას და რამდენად მნიშვნელოვანია წლევანდელი ფოტოფესტივალი? წლევანდელი ფოტოფესტივალი ისეთი მნიშვნელოვანი იქნება, როგორც შაშანი იყო იმის და როგორც გაისეთ იქნება, იმიტომ რომ თბილისის ფოტოფესტივალი, რომელიც 2010 წელს შეიქმნა, რომელიც ქართულ-ფრანგული პროექტი იყო, იმიტომ რომ ფოტოფესტივალი დაარსდა ფრანგული ძალიან დიდი ფოტოფესტივალის ფოტოფესტივალთან პარტნიორობის ფარგლებში. ეს არის არლის ფოტოგრაფიული შეხვედრები. ჩვენთვის უაღრესად დიდი მხარდაჭერა იყო, იმიტომ რომ 2010 წელს, როდესაც თბილისის ფოტოფესტივალი შეიქმნა, ის იყო ერთადერთი ფოტოფესტივალი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთლიანად სამხრეთ კავკასიაში, მთელს რეგიონში და ჩვენი ძალიან დიდი სურვილი იყო ფესტივალისთვის კი არ გაგვეკეთებინა. ნამდვილად არ ღირს ამისთვის იმდენი მუშაობა, რამდენსაც ჩვენ ვმუშაობთ. არამედ ჩვენ გვსურდა შეგვექმნა ერთგვარი პლატფორმა, სადაც ფოტოგრაფიას გამოვიყენებთ როგორც მედიუმს იმისთვის, რომ ძალიან ფართო კომუნიკაცია გაგვეკეთებიათ ჩვენს ქვეყანაზე. საქართველოში მოგვეწვია, ჩამოგვეყვანა და ჩვენი პუბლიკისთვის გვეჩვენებინა ფოტოგრაფიის დიდი მეტრები, რომელთა ნახვაც შეიძლება მხოლოდ ევროპის დიდ დედაქალაქებში ან მაგალითად ოკეანის. დიდი გამოცდილება გაქვთ. და ამიტომ აი ამ პლატფორმის შექმნა იყო მნიშვნელოვანი. ეს პლატფორმა შეიქმნა, მე ვფიქრობ, რომ თბილისის ფოტოფესტივალის დამსახურება ისიც, რომ თბილისი ერთგვარ დედაქალაქად იქცა, ფოტოგრაფიის დედაქალაქად იქცა ძალიან ფართო რეგიონისთვის, ჩვენ ამისთვის ძალიან ბევრი გავაკეთეთ და შესაბამისად წლევანდელი ფესტივალიც პირიქით კიდევ უფრო უნდა გამყარდეს როგორც პლატფორმა, იმიტომ რომ იცით, რომ უკან მოდის ძალიან დიდი პროექტები, რომელსაც ფოტოფესტივალი ჭირდება როგორც პლატფორმა. და ეს არის ინსტიტუციები, რომელსაც ჩვენ ვქმნით უკვე, იმიტომ რომ აი 10 წლიანმა მეტი ხნის მუშაობამაც მე ვიტყოდი, მოგვცა ჩვენ გამოცდილება და გვიგროვა იმის პოტენციალი, რომ გავაკეთოთ ინსტიტუცია. მოტივაციაც დღითი დღე იზრდება და კარგია, რომ ამის დამფასებლები არიან ცხადია. ჩვენ სატელევიზიო პლატფორმას არაერთხელ დავუძმობთ თქვენს მნიშვნელოვან პროექტებს. თავად თუ იღებთ ფოტოებს? ესთან ეს არის საინტერესო. ეს რთული ბევრი წლიან დილემის გადაწყვეტილების მომზე. მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ თავადაც დაკავდეთ ამ პროფესიონალურ მიმართულებით. მე ვამბობდი, რომ სულ ხელს ის მიშლის, რომ რაღაცნაირად იმდენად კარგად ვიცი ფოტოგრაფია და იმდენად ვიცი რა არის კარგი ფოტოგრაფია და ვიცი რა ხელს რომ აჭირდება მის შექმნას. ვერ იქნები თან ფოტოგრაფი, თან ფოტოფესტივალის შემქმნელი, თან უნდა იყო ფოტოგრაფია. არა, და მე განებივრებული ვიყავის, ჩემს ირგვლივ ძალიან დიდი ფოტოგრაფები იყვნენ, ჩემი მეგობრები, ჩემი ყოფილი მეუღლეც ძალიან დიდი ფოტოგრაფია, მაგრამ ძალიან ყოფნი და ყოველთვის ის, რომ ჩემს ირგვლივ ყოველთვის ძალიან მაღალი პროფესიონალიზმი საკმარისი იყო. მაგრამ აი მოხდა ისე, რომ 2016 წელს იაპონიაში ვიმოგზაურე, დიდხანს ვიყავი იქ და ქვეყანა არის ძალიან ფოტოგენური, ამით ავხსენი უბრალოდ და ვერ გაუძელი ცნობას და დავიწყე გადაღება. და რაღაცნაირად ეხა უფრო შემომებარა სურვილი, მაგრამ მაინც წინააღმდეგობას უწევ, იმიტომ რომ მეშინია, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ვიცი რა, როგორი უნდა იყოს ძალიან კარგი ფოტოგრაფია. მე მინდა გთხოვოთ, რომ ეს პასუხისმგებლობა უფრო გააღრმავოთ და კიდევ უფრო მეტად ჩაეფლოთ ამ მიმართულებაში, სწორედ რომ პროფესიონალი გადაიღებს ისეთ ფოტოებს, როგორიც საჭიროა და როგორიც სკეპტიკური თვალითაც უყურებთ. ეს იქნება მხოლოდ კრიტიკულად ძალიან. კი ბატონო, კრიტიკული თვალი იქნება მხოლოდ მოტივაცია თქვენს მიერ გადაღებული ფოტოებისა თქვენი თავის მიმართ. შესაბამისად, მე აუცილებლად მოვითხოვ. კარგი. თქვენ მომდევნო ინტერვიუს დროს და ფოტოფესტივალზეც იმედია აღმოვაჩენ 1-2 ფოტოს მაინც ამ მნიშვნელოვანი გარდატეხისა და ბარიერების მსხვერპლის პროცესს თქვენს პროფესიულ გზაზე. რამდენად იცნობენ ქართულ ფოტოხელოვნებას საზღვრებს გარეთ? თქვენ გიწევთ ხშირად საზღვრებს გარეთ მოგზაურობა, სხვადასხვა ფოტოხელოვანთან ურთიერთობა და სხვადასხვა პროფესიონალთან სწორედ კომუნიკაცია. რამდენად ცნობილია ქართველი ფოტოხელოვანი საზღვრებს გარეთ? ნელ-ნელა იწყებენ გაცნობას. ჩვენი აქტივობების ძალიან დიდი ნაწილი იმაზე არის მიმართული სწორედ, რომ არა მარტო თბილისი იყოს, თქვათ, ის ცენტრი, ის დედაქალაქი, სადაც ჩვენ შევძლებთ მსოფლიო ფოტოგრაფიის ჩამოტანას და ჩვენი პუბლიკისთვის მის ჩვენებას. მეორე ისეთი ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი მუშაობის არის მიმართული იქითკენ, რომ ქართული ფოტოგრაფია, ჩვენი ძალიან მდიდარი ტრადიციები ცნობილი გავხადოთ უფრო მეტად საქართველოს ფარგლებს გარეთ. საქართველოს აქვს უაღრესად საინტერესო და ძალიან მდიდარი ფოტოგრაფიული მემკვიდრეობა, რომელიც 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან დროიდან, როდესაც ევროპაში იწყებს ფოტოგრაფია განვითარებას და ეს არსებული მემკვიდრეობა, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით არის ძალიან ცუდად შესწავლილი, არ ხდება მისი საკმარისი პოპულარიზაცია, არა და უმდიდრესი არქივი გვაქვს, 15,000 ფოტო არის მაგალითად დაცული ეგრეთ წოდებული ერმაკოვის კოლექციაში, დიმიტრი ერმაკოვის კოლექციაში და ეს არის ეროვნულ მუზეუმში. ეს
მემკვიდრეობა წინვალე ახსნა არის იმისი, რომ 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან საქართველო რამდენად გახსნილი იყო ყველა ევროპული კულტურული სიახლისკენ. ჩვენ ორი ძალიან საინტერესო გამოფენა გავაკეთეთ ამ 19 საუკუნის მეორე ნახევრის კოლექციიდან და ჩვენი ევროპელი კოლეგებისთვის იყო აღმოჩენა ასეთი სიმდიდრე, რომელიც დაცული არის ჩვენ ფოტოგრაფიულ მემკვიდრეობაში. ინსტიტუციები ამიტომაც არის საჭირო, რომ უფრო გავაკეთოთ პოპულარიზაცია. თანამედროვე ფოტოგრაფიაში ძალიან საინტერესო ავტორები არიან. არ არის მარტივი დღეს ფოტოგრაფიულ საერთაშორისო პლატფორმებზე ადგილის მოპოვება და ის ცნობადობის გაზრდა, ამას უნდა ძალიან ბევრი მუშაობა, არა მხოლოდ არტისტების და ფოტოგრაფების მხრიდან, არამედ ჩვენი მხრიდან, ვისაც შეუძლია ეს გახსნილობა შექმნას და ქართული ფოტოგრაფია გაიტანოს საერთაშორისო პლატფორმაზე. რთული პროცესები ნაბიჯებს დგამს და მინდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი აღნიშნოთ თბილისში ფოტოგრაფიის და მულტიმედიის მუზეუმის შექმნას რა სჭირდება, ეს არის საინტერესო თქვენი ინიციატივის შესახებ და მთავარი მიზნის შესახებ მინდა ვისაუბროთ. 2018 წლისთვის არის დაგეგმილი ამ ღონისძიების განხორციელება. 2018 წელს გაიხსნება თბილისში პირველი ფოტოგრაფიის და მულტიმედიის მუზეუმი. საიდუმლოდ ვინახავთ ჯერჯერობით ლოკაციას, იმიტომ რომ დიდი და ლამაზი სიურპრიზი ელოდება ჩვენ. როგორ მინდა ექსკლუზივის დავიტოვო აქ. რომ მიუახლოვდებით, რატომაც არა. დიდი მადლობა. ჩვენი მაყურებლისთვის და რა თქმა უნდა ქალაქისთვის, იმიტომ რომ ეს არ არის მუზეუმი, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ. ჩვენთვის ეს მუზეუმი კეთდება პირველ რიგში ქალაქისთვის და პირველ რიგში ქვეყნისთვის და მუზეუმი იქნება ინსტიტუცია. ანუ ყველა აქტივობის გარდა მუზეუმს ექნება ძალიან ისეთი მკვეთრად გამოხატული, ძალიან სერიოზული მიზნები. ეს არის არსებული ფოტოგრაფიული მემკვიდრეობის დალაგება, არქივაცია, მოწესრიგება, შესწავლა, ნელ-ნელა გამოფენა. არის წუხილი ფოტოგრაფების მხრიდან, რომლებიც მაგალითად მოგმართავენ ასეთი შეკითხვით, რომ რა დაემართება ჩვენ არქივებს, ხო? რა დაემართება ჩვენ თუ არ მივხედეთ დღეს, ხო? ამას სჭირდება კლასიფიკაცია, ამას სჭირდება მოვლა და სათანადო შესწავლა და სათანადო მერე გამოყენება. ჩვენ თუ ამას არ ჩვენ უარს ვამბობთ, ესე იგი ჩვენ ვიზუალურ ისტორიაზე. და არ გვაქვს ამის უფლება, იმიტომ რომ 20, 30, 40 წლის მერე მათ ვისაც ენდომებათ გადახედონ რა იყო რეალობა ჩვენი თანამედროვეობა რა იყო ამას ყველაზე კარგად ფოტოგრაფიის მეშვეობით აკეთებ ხო ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ისეთი ლამაზი საყვარელი ღონისძიებების გარდა რომელსაც ვაწყობთ ხოლმე გამოფენების შეხვედრებით ასე შემდეგ გუნდური პრინციპით იქნება ძალიან დიდი მუშაობა იმაზე რომ ჩვენ დავიწყოთ სწორედ ჩვენი ვიზუალური არქივის შექმნა ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და გააკეთებთ მომავალშიც აქტიურ ნაბიჯებს დგამთ და ჩვენ ეს გვახარებს ჩვენ ეს გვაძლევს мотиваციას თქვენი ჯილდო თქვენ გაძლევთ мотиваციას ჩვენს გვაძლევს თქვენი ჯილდო мотиваციას კიდევ ერთხელ მოგილოცავთ სწორედ ამ ნამდვილად საამაყო ჯილდოს კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ რომ ექსკლუზივიც ჩვენთან უნდა იყოს და აუცილებლად თქვენი ფოტოგრაფიაც განვითარდეს თქვენი პირადი ფოტოგრაფია რომელსაც ასევე ვისაუბრეთ ქალების ნარატივში უღმესი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის და ამბის თხრობისთვის რომელიც გაგრძელდება ქალების ნარატივის ფარგლებში ნამდვილად ვიტოვებ ამის იმედს ნესტან ნიჟარაძე თბილისის ფოტოფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი და თანადამფუძნებელი ძალიან ბევრი სხვა მნიშვნელოვანი რეგალიის მფლობელი და ძალიან ბევრი საინტერესო ნაბიჯის გადამდგმელი მომავალშიც ასე რომ ჩვენ მას აუცილებლად მოვიკითხავთ თითოეულ ნებისმიერ მის აქტივობას მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე სიურპრიზზე გადავდივართ კიდევ მორიგ სიურპრიზზე ქალების ნარატივის ფარგლებში აუცილებლად უნდა დავათვალიეროთ საინტერესო შოურუმი რომელიც გადაცემის მეორე ბლოკისთვის მოვიტოვეთ და გველოდეთ ბრუნდებით ქალების ნარატივის არეალში იმ სიურპრიზით რომელიც აღნიშნა გადაცემის საწყისში ვიმყოფებით ახალი ნათების შოურუმში ახალ შოურუმში რომლის პრეზენტაცია 30 მარტს არის დაგეგმილი და გახსნა უკვე 31-ში შოთა ძანძავა შემიძლია გამოვაცხადო როგორც ჩემი თანაწამყვანი უკვე მესამე გადაცემაა რაც არაჩვეულებრივად გმასპინძლობს შოთა გაყიდვების მენეჯერი ძალიან დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ იმისთვის რომ არაჩვეულებრივი მასპინძელია და იმისთვის რომ ახალი შოურუმი უნდა დავათვალიეროთ ძალიან საინტერესო თანამედროვე ტენდენციებით და ძალიან მნიშვნელოვანი ბრენდებით შოთა მოგესალმებით მოგესალმებით ყველას ყოველთვის
მიხარია თქვენი სტუმრობა. ჩვენ ხუმრობთ, რომ შეიძლება შოთა სტუდიაშიც წამოვიყვანოთ უკვე და თანამედროვე ტენდენციებზე ვისაუბროთ. თუმცა ხუმრობა შეიძლება რეალობადაც გადაიქცეს მალე, ხო? ყველა ხუმრობაში რაღაც სიმართლეს დაფესკალინებს. გაგოთვალიერებინით. მოკლედ ჩვენთან გაიხსნა ახალი შოურუმი, სადაც უამრავი ახალი ბრენდი არის წარმოდგენილი, ახალთან ერთად ძველი ბრენდები უფრო ფართო ასორტიმენტით. ამიტომ შეგვიძლია გარკვეული კონცეპტები და კუთხეები დავათვალიეროთ. ამ წუთას ბოდის უხდი მაყურებელს მთლიანად არ არის ჩვენი დარბაზი მზად, 31-ში იქნება საბოლოოდ, ამიტომ ცოტა არეულობა რის გამოც წინასწარ ბოდის გიხდით. თუმცა გვაქვს საშუალება რომ დავათვალიეროთ სწორედ ის არაჩვეულებრივი ბრენდები, რომელიც სიახლეა საქართველოს ბაზრისთვის, ხომ ასეა? ერთ-ერთი ესეთი ბრენდი არის ჩვენ შოურუმში, ეშლი, რომელიც ამერიკული ბრენდია, ამერიკაში მზადდება ეს პროდუქცია, ძირითადად 99% შემთხვევაში გამოიყენებს ნატურალურ ხეს. რაზე ძალიან დიდი მოთხოვნაა ქართულ ბაზარზე, უბრალოდ ნატურალურ ხეს ყოველთვის აქვს ერთი დიდი მინუსი, აქვს ძალიან მაღალი ფასი. ამ შემთხვევაში ეს ჩვენთან პრობლემა არ არის, შეუძლია მომხმარებელს 31-ში მოვიდეს და ნახოს, რომ ძალიან ბევრგან შეიძლება ბევრად უფრო დაბალხარისხიანი მასალა უფრო ძვირი ღირდეს, ვიდრე ეშლის ნატურალური ხის მასალა. აქ წარმოდგენილია კონცეპტებში ამ წუთას მხოლოდ და მხოლოდ კლასიკური მოდელები, თუმცა ეშლის ძალიან დიდი არჩევანი აქვს, აქვს ასევე თანამედროვე მოდელებიც. ასორტიმენტი ძალიან ფართოა, ამიტომ რაც წარმოდგენილია იმის არ მოწონების შემთხვევაში ან არ მოგების შემთხვევაში შეგვიძლია ვაჩვენოთ მომხმარებელს ძალიან დიდი კატალოგი, სადაც შეუძლია შეარჩიოს ის, რაც მას სურს და შეუკვეთავთ მისთვის კონკრეტულ მოდელებს. და თავისთავად გამრავალფეროვნება არჩევანის ცხადია მოთხოვნის შესაბამისად. შემდეგი ლოკაცია რას გვეუბნება? ჩვენ შეგვიძლია ეშლის კონცეპტებიდან გავიდეთ, სადაც წარმოდგენილი არის ნატურალური ტყავის მასალით დამზადებული რბილი ავეჯიც, ნატურალური ხის მაგიდები, სავარძლები და ასე შემდეგ. შემდეგი ლოკაცია ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი კომპანია, აქეთ მარჯვენა მხარეს არის სიმი, იტალიური კომპანია, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა იტალიურ ბრენდებს და იქიდან ამორჩეულ საუკეთესო მოდელებს თავაზობს მომხმარებელს. ჩვენთან წარმოდგენილი არის ამ წუთას თანამედროვე მოდელებით, ეგრეთ წოდებული TV სეტებით, ასევე წარმოდგენილი აქვს რბილი ავეჯი და საკმაოდ დიდი ასორტიმენტი. სიმთან ერთად ახალი ბრენდი ჩვენ შოურუმში არის ზეტი. ეგ ერთ-ერთი კუთხე შეგვიძლია ვნახოთ, რომელიც გამოირჩევა ძალიან ორიგინალური დიზაინით და მასალის შერჩევის დიდი ორიგინალობით. ანუ ზოგჯერ ჩვენთვის ძალიან ისეთი არამნიშვნელოვანი და თითქოს და არაფასეული მასალა ისე შეიძლება კონცეპტში გამოყენებული იყოს, რომ ბევრად უფრო რაღაცა მაღალი ხარისხის ან მაღალი ფასეულობის მქონე მასალებს აჯობებს. მაგალითად წარმოდგენილი არის ძალიან მარტივი დაძველების ეფექტის მქონე. წამოდი დავათვალიეროთ მაშინ. რომელიც საერთო ჯამში შეიძლება ჩვენს ოთახში ან მისაღებ ოთახში ძალიან ლამაზად გამოჩნდეს და გაგვილამაზოს. შეგვიძლია ავიღოთ ამისი კადრი. ახლახანს ჩვენმა სტუმარმა, დიზაინერმა, სწორედ გითხრა რომ ნათელი ფერებია ახლა მოდაში, გემოვნებით შერჩეული ტენდენციები მოდური მსოფლიოში, შესაბამისად ძალიან კარგად ჯდება ახალ ტენდენციებში სწორედ ეს ბრენდი, თამათ შეგვიძლია ვთქვათ, ფერების მიხედვითაც. კი, ჩვენი მომხმარებლებიც უკვე ნელ-ნელა გადადიან ამ კუთხით, რომ აღარ არის აუცილებელი კომპლექტი და კომპლექტის ერთ ფერში წარმოდგენა, ზოგჯერ პირიქით რადიკალურად განსხვავებული ფერის შეტანა უფრო ახალისებს როგორც ჩვენ განწყობას, ისევე ჩვენ სივრცეს. განწყობა არაჩვეულებრივი გვაქვს, ცხადია, ახალი ნათების არაჩვეულებრივ შოურუმში, რომლის კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო პრეზენტაცია მოხდება 30 მარტს და 31 მარტს უკვე გახსნაა დაგეგმილი. რა არის შოთა შემდეგი საინტერესო ლოკაცია ახალი ბრენდებით? ჩვენ შეგვიძლია ესე გავიაროთ, ნახოთ კიდევ აქეთ ნორია, რომელიც წარმოდგენილი არის ჩვენთან საძინებლების სახით ამ წუთას, თუმცა არის ასევე მაგიდები, სკამები, სადაც გამოიყენება ძირითადად ნატურალური ხე ან ხის ეგრეთ წოდებული შპონი, რომელიც ხარისხით ძალიან გამოირჩევა. მოდელები არის როგორც კლასიკური, ასევე თანამედროვე რეტრო სტილიც არის წარმოდგენილი. ამასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ახალი ბრენდი არ არის ჩვენთვის ტემპოლი, მაგრამ უფრო დიდი ასორტიმენტით წარმოდგება. ეს არის გერმანული ბრენდი, გერმანული მასალებით დამზადებული პოლონური ბრენდი, რომელიც რბილი ავეჯის, დივნების, სავარძლების და კუთხეების სახით არის წარმოდგენილი. მაგალითად, კონკრეტულად ეს მოდელი შეგვიძლია ვნახოთ. ეს არის შეგვიძლია დავხსნათ აქვე? აი თქვენ აქეთ დავბრძანდით, კუთხის დივანი, რომელიც შეგვიძლია ჩვენს მისაღებ ოთახში განვათავსოთ და სტუმრის მიღების შემთხვევაში ძალიან კომფორტულია და რატო?
თქვენ შეგიძლია თქვენსავე კომფორტულ საძინებელში დაიძინოთ და ერთი ღამით როგორც წესი მიშვეული ვართ რომ სტუმარს ნაკლებად კომფორტულ დივანზე წამოვაწვენთ ხოლმე. ამ შემთხვევაში ეს იშვიათი გამონაკლისია, როდესაც შეიძლება თქვენმა სტუმარმა უფრო კომფორტულად დაიძინოს ვიდრე თქვენ. აი შემიძლია ძალიან მარტივად განახოთ, ცოტა ნახოთ ახლა როგორი კონფიგურაციით ხდება, თუმცა მაინც უნდა აღვნიშნოთ რომ სტუმარზე ყოველთვის ვზრუნავთ ჩვენ, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს ქალების ნარატივში, მაგრამ თუ ასეთი ტენდენციაა რომ როგორც თქვენ თქვით რომ სტუმარის ნაკლებად კომფორტულ დივანზე დაძინება გვიწევს, შესაძლებელია რომ მასპინძელმა არ დაუთმოს ეს დივანი სტუმარს, ხო? შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან კომფორტული მატრასია, რომელიც დივანშივე არის მოთავსებული, დივანი რომელიც თითქოს არაფერს არ წარმოადგენს, უბრალოდ კუთხეა ჩვენს მისაღებად და შეიძლება უცებ ძალიან კომფორტულ საწოლად იქცეს. სტეინპოლთან ერთად ჩვენ შეგვიძლია სახლის შიდა სივრციდან გავიდეთ და გარე სივრცეზე გადავიდეთ, სადაც წარმოდგენილი არის გარე გამოყენების ავეჯი, მარცხენა მხარეს ჩვენ გვაქვს ვონდომი, მარჯვენა მხარეს არის ლაიფი. ჰოლანდიური და ესპანური ბრენდები, რომლებიც ძალიან მაღალ ხარისხს და ძალიან ლამაზ დიზაინს გვთავაზობენ. ვონდომის შემთხვევაში სუპერ თანამედროვე მოდელები არის წარმოდგენილი, ძალიან დახვეწილი ფორმებით, დიზაინით და ყველაზე მთავარი ერთ მოდელშიც და მეორე მოდელშიც ის არის, რომ გარე გამოყენების ავეჯი, რა თქმა უნდა გამოირჩეოდეს გამძლეობით, ეს არის ყველაზე პირველი კრიტერიუმი არჩევის დროს. დიზაინზე შეიძლება დავხუჭოთ თვალი, მაგრამ თუ გარეთ არ გაძლო მან რამდენიმე წელი, მაშინ წყალში გადაგვეყრება ის შრომაც და ხარჯებიც, რაც გავწევთ. ამ შემთხვევაში ეს მოდელები წლობით შეგვიძლია გარეთ დავტოვოთ და იგივე ვიზუალ შეინარჩუნებს, რაც ამ წუთას ჩვენ შოურუმში. წვიმაში, ქარში და სხვადასხვანაირ ესეც ავდარში შეიძლება ითქვას, მაინც ძლებს ეს ბრენდი. როგორია საფასო პოლიტიკა? საფასო პოლიტიკას რაც შეეხება, ჩვენი შოურუმი ძალიან დიდია. ამ შემთხვევაში და იძლევა იმის საშუალებას, რომ თითქმის ყველაფერი განლაგდეს, ამიტომ არის როგორც შედარებით დაბალი ფასის მქონე მოდელები, ასევე არის შედარებით მაღალი, მაგრამ ბრენდული პროდუქცია. ამიტომ მომხმარებელს არ უწევს იმის ფიქრი, ჭყალებში ეს საჩემოა თუ არა, ყველასთვის არის ამ შოურუმში მოდელები, რომელსაც ხელმისაწვდომი იქნება ან ერთი პირისთვის, ან მეორე პირისთვის. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ ზომიდან გამომდინარე ის არის, რომ როგორც ჩანს, ქართველებს არ გვიყვარს ლოდინი. ანუ შეკვეთა 3-4 თვე ყველაფერი გვინდა დღეს ან ხვალ. ამ შოურუმის ზომა იმის საშუალებას გვაძლევს, რომ მომხმარებელს მარტივად შევარჩევინოთ ის რასაც ეძებს, იმიტომ რომ ყველაფერია წარმოდგენილი და ძნელად წარმოსადგენია, რომ ვერ ვიპოვოთ ის მოდელი, რაც იმ წუთას მას ჭირდება. ნამდვილად ყველაფერი შეიძლება მოიძებნოს არა მხოლოდ ახალ შოურუმში, არამედ სხვა შოურუმებში, რომლის დათვალიერების საშუალება ჩვენ მოგვეცა ქალების ნარატივის სერიალში. დიდი მადლობა ჩემს თანაწამყვანს, შოთა ძანძავას, რომელიც აუცილებლად იქნება კვლავ ჩემი თანაწამყვანი, იმიტომ რომ ახალი ნათება ყოველთვის არის ორიენტირებული სიახლეზე და დარწმუნებული ვარ, სულ ცოტა ხანში კიდევ შემოგთავაზებს სიახლეს ამ არსებულ სიახლესთან ერთად. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, როდის არის შოურუმის გახსნა დაგეგმილი? პრეზენტაცია 30 აპრილს არის, თუმცა ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება 30 მარტს, 31 მარტიდან დილიდან შეუძლია მომხმარებელს დაათვალიეროს და შეიძინოს ის რის შეძენათ სურს. ახალი ნათება ნამდვილად არ გვალოდინებს 30 აპრილამდე, 30 მარტს სულ ახლახანს აღნიშნეთ და კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, სულ რამდენიმე დღეში უკვე შესაძლებელია პრეზენტაციის ხილვა და შემდეგ უკვე 31-ში შეგვიძლია ვესტუმროთ და შევიძინოთ ის არაჩვეულებრივი საინტერესო მიმართულებები ავეჯის გარეს თუ შიდა ინტერიერისთვის, რომელიც უკვე აღნიშნეს შოთამ და ამომწურავი ინფორმაცია მოგვაწოდა, რისთვისაც უღრმეს მადლობას ვუხდით მას მისი პროფესიონალიზმისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ქალების ნარატივი. აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე ცხადია უკვე სტუდიიდან, მორიგ საინტერესო და მნიშვნელოვან ასევე აქტუალურ საკითხებზე სასაუბროთ. ბედნიერ და საინტერესო დღეს გისურვებთ. ბედნიერად.